შენ გაინძელი, გადმოდი აქეთ. სოი. ეხლავე გადმოდი, ბიჭო. ეხლავე გადმოდი. აა, ბიჭო, წყნარად წაიკითხე ეგა, ბიჭო. აი ესე პანჯარასთან მევასება, გაიგე? ხო არ შეგაწუხებ. ძალიან ბევრი ხო არ ვიყირე. არა, არა. ისე მიყვარს აქ დაჯდომა. არა, გეტყვა, ძალიან საქმე მაქვს რაღაცა. ვაიმე, რა კაი ქამარი გაქვს. ჩემი ქამარი. ო, რა ფირმაა? ო, ნაღდია. რა ნაღდი? ეს არის შაჰიდი. შაჰიდებია, ფირმა ნაღდი შაჰიდებია. ჩემმა ძმაკაცმა იყიდა ერაყში. ნაღდია, ნაღდი ერაყის შაჰიდებია. შაფითები რო უშვებენ, შაფითები სხვა. ეს შაფითი არის მაგის ეს არის, პატენტი არის, აქ იმას შვებია. აი ფილმიაო, რა ვიცი, აქებენ რა. რაღაცა ყოფილა. პრეზიდენტის თვითმფრინავიო თუ რაღაცა ტერორისტები შემორბიან. ხო და მერე მიდის ქართველი თამაშობს ერთი ვიღაცა. ხო, მაგარი არის უყურე. ნანა, გიგაქ შენ. ისე რა, ნაწყვეტა იმახანა. ხო, აი მედი. ჯერ არ მიფრინავთ. ხო, შეიკრავთ უსაფრთხოების კამერები. ეხლავე. ეხლავე. ახლავე. ამარი. სად დავჯდეთ? თქვენ სად მიფრინავთ, უკაცრავად? როგორ ესპანეთში, ალიკანტეში, ფესტივალზე. ფესტივალზე. ესე იგი ალიკანტე ფესტივალ ესეთი ამბავია. აჰა. უნდა რად გინდათ ესპანეთში წასვლა? შვენიერი აგერ პრიზი მაქვს, გრან პრი. აი, ახლა მოკიდეთ, სუვენირია. ეს არა. ძალიან იაფად მოკიდეთ. აქ თუ არა? მაგრამ იყოს ახლა არ მინდა ფული. ხვალ ხო გაქვთ კუსტბაზე კონცერტი? იქ კუსტბაზე მოგიტანთ ესე ხალხში გადმოცეთ. კარგად იყავით. ჟანეტ, მშვიდობიან მზარობას. სულ გიყურებ თქვენი გადაცემა მოგვწონს ძალიან დიდი მადლობა. ჟანეტ. ჟანეტ. საიდან მეცნობა მეთქი? შენ რა საქმეა? მე? ხო. მე განათვალე ბიზნესმენი ვარ. მე ბიზნესმენი ვარ. ტოკიოდან ჩამომაგ ტყაპუჭები. ტყაპუჭები ჩამომაგ და ტყნეკვებში უნდა გადავცვალო. ხო და აი მის ბიზნესი მაქვს რა. მაგრამ უფრო მაგარი ბიზნესი მაქვს ფაფა. სიმინდის ფაფის ბიზნესი მაქვს თუ რამეში დაგჭირდეთ, აგერ ჩემი ვიზიტკა ეხლა დაგიტოვებ. ჩემი ვიზიტკა და დამირეკე პრობლემა არ არის. კარგი, გაიხარე, ძალიან გამეხარდა. და ისა თქვენ ბოდიში თქვენ ბიზნესმენი ხართ თუ? ხო, აი ესე ვცდილობ ნელ-ნელა რა. შარშან ჰოლანდიაში ჩავიტანე ორი ვაგონი თხილი. თხილი? თხილი, მაგრამ არ გაიყიდა, საერთოდ ჩაწო საქმე. არ გაამართლა? ეხლა მიმყავს ციყვები. ეს ციყვები მიდის ძალიან მაგრად და მერე თხილსაც გავყიდი, რა. აი რას ბიზნეს. მაინც აი ყოჩა. ფაფა თუ დაგჭირდეთ ციყვებისთვის აქა ვარ ხო იცი. ძვირფასო მგზავრებო, მოგესალმებით ბორტზე, რომელიც ასრულებს რეისს თბილისი სენდვიჩი. ბორტს გარეთ ტემპერატურაა -13 გრადუსი. შიგნით კი +17 გრადუსი. ხოლო თუ ის კეპკიანი მამაკაცი არ შეწყვეტს ჩაქუჩის ფანჯარაზე კაკუნს, შიგნითაც -13 გრადუსი იქნება. ახლა კი მოისმინეთ მგზავრობის დროს მოქცევის წესები. გთხოვთ შეიკრათ უსაფრთხოების კამერები. ავარიული დაშვების შემთხვევაში შეგიძლიათ გახვიდეთ სათადარიგო კარებებიდან, რომლებიც მდებარეობს მარჯვნივ და მარცხნივ. სკამებს ზემოთ მოთავსებულია ჟანგბადის ბალონები, რომლებსაც გამოიყენებთ მხოლოდ განსაკუთრებულ ავარიულ შემთხვევაში. ხო და რას გეუნებოდით? ამოვიდა იმ დღეს გურამა. ამოვიდა ახალი მისული ვიყავი სახლში და ამოვიდა წამოვალ ლუდი დავლიოთო. მეთქი არა მეთქი კაცო რა დროს ლუდის დალევაა თქვა ახალი მოსული ვარ დაღლილი ვარ რაღაცა აქეთ იგი და არა გინდა თუ ხო იცი გურამას ამბავი რო აიჩემა გინდა თუ წავიდა დავლიოთო და წავედ მერე ბიჭები ამოვიდნენ ანზორა იყო ჯემალი რა ვიცი სვით კარგად ნასვამი ვიყავი კარგად ნასვამი და ესე იგი მთელი ღამე ვსვამდი და დილას მივედით სახლში დილას მივედით ესე დილამდე ვცეკვავდით და ვცეკვავდით აი ესე ძალიან ბევრი ვიცეკეთ რა. ბრავო ბრავო. აი ეს ჩემგან დიდი მადლობა. კარგი. ეხლა ფრიდებით? ხო. დედა როგორ მეშინია, აფრენის ასეთი საშიში არაფერი არ არის. აფრენაზე საშიში რო იცოდეს, არაფერი არ არის, იმიტომ რომ რო ფრინდები, გაიგე, ეს რო აიწევა ეხლა. უი მე დედა დაიწყო. რო აიწევა, მერე რო აფრინდება, შეიძლება ეგრევე დავარდეს და რაღაცა ჩავარდეთ თავით. არა ნუ გეშინია. რა ნუ მეშინია საშიში, თავარი არის აფრენა თუ არა, მერე რო აფრინდებით, მერე მე ვიცი. თვითფრინავს როგორ და შეგეშინდეს კაცს. ეს მუშაობს ნახე. რა ვიცი. ბიჭო რაღაცა გაჩნდა. ვაიმე ბოდიში. რა ვაიმე რა გინდა? ვაიმე ფრთებს რატო არ ამოძრავებს? აბა რო დაეშვება. კაცო, აბა როგორ მინდა? აქეთაც არ ამოძრავე. ხო გითხარი საშიშია თქო, აქეთაც არა გაჯერებული. ბიჭო, ეს ეხლა კამარა აქვს შეკრული. კამარა ეს ირო სახეხება. რამეს ხომ არინებებთ? რა გაქვთ? ყავა და ლუდი. ერთი ცხელი ძაღლი მომიტანეთ. თქვენ ხომ არაფერს ინებებთ? აა ეს კოკაკოლა მოგვიტანე. ერთი ცალი მოგვიტანე ორი მის. ო, ერთი ცალი ორივეს? კი. მეტი არაფერი? მეტი არაფერი არა. ხო და დაჯდებით აქ მთელი დღე მერე და წრუპავთ და მიკარგავთ კლიენტებს. გაეთრიეთ ახლა აქედან ყველა. ბიჭო, ვერ გაიგე. გავაწენიეთ. ანუ რო ზიხარ და სვა კოკაკოლას მარტო რა. ადგილს ხო იკავე? გაიგე, ადგილს იკავე. აა, ბუტერბროდიც უნდა გვიყო, ხო გითხარი ბუტერბროდიც უნდა გვიყო. ოი, ოი. ეს გავალე მე ერთი წუთი. ეს გავალ. ტუალეტში მინდა და არა, ხო. მოვალ ეხლავე არ მოიწყინოთ ბიჭებო. აი ეხლავე მოვა. აი მე ბიჭებო. ესე თვითფრინავზე გამახსენდა. ხო. იმ დღეს ფილმი ვნახე თვითფრინავზე, ისეთი კარგი ფილმი იყო. ესე იგი, როგორ იწყება იცით, ესე თვითფრინავში მიფრინავენ გოგო და ბიჭი. აჰა. ხო და დგანან ასე ბორტზე ხელებს გაშლიან, სიულიუნდუონის სიმღერა მიდის და იფურთხებიან. ესე პირდაპირ იფურთხებიან, მერე დაეტაკება ღრუბელს ეს თვითფრინავი და დაიწყებს ძირვას, ღრუბელში ჩაძირვას, ხო? ნუ ვიღაცებს გადაარჩენენ, პატარა თვითფრინავაკებით მოვლენ, ესე გადაარჩენენ ვიღაცებს, მაგრამ მერე შემოდის ეს ჰაერი, შემოდის წყალს ვეღარ სუფთავენ ესენი და ირჩობიან და რა ვიცი და ბოლოს მოკლედ ეს ბიჭი აიძირება პირდაპირ ღრუბლებში. აიძირება. აიხჩობა. და ის გოგო მერე ბებოდ გადაიქცევა. ბებოდ? რა კარგი სურათია. ჩემი ამბავი მოგიყვეთ. მოგიყვეთ? ეხლა გეტყვით. ოდა. ბიჭები ვართ აეროპორტში ეხლა რა, აღარ გვახსოვს არა, მაგრამ გოგიყვები რა ეხლა რა. დავთერით მაგრა დავთერით და მოდიო ტრაპი მივადგათო პარაშუტსო. პარაშუტს მივადგით ტრაპი და შევედით ამ პარაშუტში. შევედით ამ პარაშუტში და მივდივართ. მივდივართ და მოდი ეხლა თვითფრინავებით გადავხდეთო პარაშუტიდან. და სულ ყველა გადავხდეთ თვითფრინავებით პატარა. აუ მალადეც ძმაო ამათ. აუ იყავი ტუალეტში ვინმე? არა, არ გასულ ხართ ბიჭო? არა მაგარი. ამათ ვანა ტუალეტი ერთი ხო ქონდათ, გაიგე? გაუყვიათ ტუალეტი ცალკეა, ვანა მაგარი რემონტია სერიოზული იმენა. იქ სამზარეულოზე მოუმატებია. კაფელი რამე ყველა კაფელი იცი რა მაგარი. ყოჩაღ ძმაო, აი რემონტი იცი ან ფული როგორ დახარჯონ ამათმა რა. რა შვებით? ეს მოიბე? ბიჭო. რატო რა იყო კაცო? დაგავჩერდით კაცო. გავჩერდით ხო აი? ჩვენ გავჩერდით, აღარ მივჭერთ. ეტყობა რაღაცაშია საქმე. მოყრიან ეხლა მგზავრებს კენაცვალე 50 თეთრის გულისთვის და არ არის ადგილი კაცო. არ ეს იხუთებით ისედაც. Извините, девушка. Во сколько мы приземлимся? А? Во сколько мы приземлимся? დედა რაღა უქნა უცხოელია გონია რა უთხრა. ა? Во сколько приземлимся? ვადი? Нет. Во сколько приземлимся? Во сколько приземлимся? Во сколько приземлимся? Во сколько мы приземлимся? Во сколько приземлимся? Через 2 часа, через 2 часа, через 2 часа. Большое спасибо. Спасибо. Большое спасибо. Большое спасибо. ვაიმე წვიმაში დგას ვიღაცა, აი გაუჩერეთ რა, წვიმაში, ვაიმე საწყალი გაიწუწა სულ წვიმაში დგას. კაცო, აქ არ არის ადგილი. არ არის ადგილი? არ არის ადგილი და ცოდვაა კაცო. ცოდვაა, თან მომშიდა ის. ცოტა არ არის დავჭამოდა. მე რა გინდა კაცო გააჩერებთ რიკოძე და შევჭამთ. აი ეხა კაცო რას გააჩერებთ? ეხა თქვენი ჭამის გულისთვის გავჩერეთ აქ კიდე ყველა რა. ეხა მეჩქარება მე რა. რას შენ ხარ კაცო მე ჩასასვლელი ვარ იქ. ერთი ხარ შენ და მე ვარ ერთი. ერთი ხარ თუ რაღაცა ხარ ეხა ნუ იმატეხავთ მაგაზე ერთ ამბავს. წავე დავსვი ეს თვითფრინავი თუ არა ისე კი არ დაждდება მე თუ არ დავსვი. თქვენ პილოტი პილოტი ვარ მე აბა აბა. და რა თავმდაბლობა. აბა აბა. ესე იგი ხალხთან აი აი რა თქვენთან ვარ მაინც ხალხში ისე რომ აი კაბინაში ჩემგან ეს საჩუქარი წაიღეთ. მაინც უნდა შემომეტანა და ბარემ წაიღეთ. ვაიმე რა საინტ ერთი წუთი მოიცადეთ, ერთი წუთი. აი ესე წაიღეთ, აბა. აა. უი, აციკციკდა. 5, 4, 3, 2, 1. ძვირფასო მგზავრებო, გთხოვთ შეინარჩუნოთ სიმშვიდე, პანიკა არ იყოს. რა არ იყოს? პანიკა არ იყოს, არა, ეხლა არ ინერვიულო, ცირბილი არ დაიწყოთ აქ და ერთმანეთთან პანიკა, პანიკა არ მინდა. არ იყოს პანიკა, არ გაიძრეს საერთოდ, არ შეგეშიდეთ არაფრის. წყნარად იყავით რა. აი, დამშვიდი ბიჭო, რა მოგივიდა? ნახე რა ლამაზია, გაიხედე? ნახე ცა, ღრუბლები, ჩიტები, ნახე თოლია, თევზები. ნახე დელფინი, წყალმცენარე. არა და გამართულიაო თვითფრინავიო და ნე, მობიჯე. ნე. უი, გავჩერდით. მოვე, აი მაშინ დავცურდით. დავცურდით. დავიდეთ მაშინ. ჩავიდეთ, აბა რა ვქნა. უპანიკი რო არ წამომიღია? დინგი იყურებს ერთ ახლობლები ვართ ყველა. თქვენ რჩებით? შედი, მიდი კაცო. ჩადი. ჩადი. ჩადი, მიდი. აჰა, რა გინდა, ქალო? რა მინდა რა? ჩადი. მშვენიერი ავტობუსია. ჯერ კიდე აიჩემე. თვითფრინავი წავიდე. თვითფრინავი თუ გასულიყავი, ხო რა ვიცი. 1000 ისა ხდება გზაში. ხო, აბა რა, მართალი ხარ. აი კაცის ტვინი მაინც რა. ნიჭიერი ხარ, შეუბედური, ნიჭიერი. ჩადი.